ბრძოლის ველზე ზემოთ, სადაც სამყაროს უნთქავს, აჭრდილი მოძრაობს უხილავი. ჩუმი დამკვირვებელი სიბნელეში. ქვემოთ ომი მძვინვარებს. მაგრამ აქ ზევით ცა აჭრდილებს ეკუთვნის. დირიჟაბრზე ჩამოკიდებულ კაფსულაში ზის ჯეიმს კალოი გამოცდილი მზვერავი, რომლის მოვალეობაა მტრის საბრძოლო ქარხანას გადაუღოს ფოტოები. ის არის თვალიცაში. ჯარისკაცი იარაღის გარეშე. მფრინავი ჯაშუში ფრთების გარეშე. მაგრამ აჭრდილები სამუდამოდ ვერ დაიმალება. მტრის პროჟექტორებმა ის თუ შეამჩნიეს, სიჩუმე ირღვევა და მასზე ნადირობა იწყება. კაფსულა ძლიერად შეირხა. ტყვიამ, რომელმაც გახვრიტა კაფსულის კაბინა ჯეიმის აცდა, მაგრამ დააზიანა ჟანგბადის ომწოდებელი აპარატურა. ჯეიმსი უჟანგბადობის გამო დრო და დრო გონებას კარგავდა. ერთ-ერთი გონების დაბინდვის დროს მის თვალწინ წარმოისახა თავისი პატარა გოგონა, რომელიც მამას ფრონტზე წერილებს უგზავნიდა. როდესაც ჯეიმსი გონზე მოვიდა, გაახსენდა, რომ მას დავალების შესრულების წინ გადაცეს ლუსის ახალი წერილი, რომლის წაკითხვაც ვერ მოასწრო. მან გულის ჯიბიდან ამოიღო ლუსის წერილი, გახსნა, კონვერტის შიგნით წერილთან ერთად იდო საღეჭი რეზინის დასტა.